დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონიოს სრდოთარგმანით. ჩვენ საუბრობთ ადამიანს. ეს არის ფრაზა, რომელიც შეიძლება ვიღაცისთვის ზედმეტად ნაცნობიც კი გახდა, იმიტომ რომ ყოველთვის ამ ფრაზით ვიწყებთ გადაცემას, მაგრამ ეს არის მთავარი, რითიც ჩვენ მოვდივართ თქვენს ოჯახებში ყოველდღიურად სტუმრად მრავალი წლის მანძილზე და ეს არის გასაღები იმ კონცეფციისა, რომელზედაც დგას ჩვენი გადაცემა. დიახ, ადამიანის სიცოცხლე არის ყველაზე და ყველაფერზე აღმატებული, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დღეს თანამედროვე მედიცინა უკვე საუბრობს არა უბრალოდ სიცოცხლის გახანგრძლივებაზე, არამედ ადამიანის ცხოვრების ხარისხის შენარჩუნებასა და გაზრდაზე. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ადამიანზე როგორც მთლიანზე, უნდა ვთქვათ ისიც, რომ შეიცვალა ტერმინები, თუ ადრე საუბრობდით კონკრეტულად ერთ ორგანოზე იზოლირებულად, მაგალითად სიმსივნური პათოლოგიების შემთხვევაში, დღეს ჩვენ საუბრობთ სიმსივნურ დაავადებაზე და პრობლემა ეს მთლიანად ადამიანს ეხება და აქ გულისხმობთ არა მარტო მის ფიზიკურ მდგომარეობას, არამედ მის ფსიქოემოციურ მდგომარეობას და თქვენ წარმოიდგენთ მის სოციალურ სტატუსაც კი. ძალიან განსხვავებულია მიდგომები, რომელთა შესახებაც ჩვენ გაცნობთ ხოლმე ინფორმაციას, მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ შეგვიძლია ახალი ინფორმაცია, უახლესი მტკიცებულებები მოგაწოდოთ, როგორ განვითარდა კლინიკური ონკოლოგია, რა იცვლება ამა თუ იმ მეთოდის გამოყენებასთან დაკავშირებით და მით უფრო ვიცოდეთ რა ხდება არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, არამედ მთელ მსოფლიოში. მე ასევე მინდა გაგახსენოთ, ჩვენ გვაქვს ძალიან საპასუხისმგებლო და საამაყო რუბრიკა ქართველი ექიმები უცხოეთში, რომლის ფარგლებშიც მე ძალიან ხშირად გაცნობთ ხოლმე ჩვენს თანამემამულეს, რომელმაც დიდ წარმატებას მიაღწია საერთაშორისო ასპარეზზე და ძალიან დიდი ღვაწლი აქვს ჩვენი მედიცინის განვითარებაში. დღეს მე მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ ევროპაში საყოველთაოდ აღიარებული დანიის წამყვანი ონკოლოგი, კერძოდ კოპენჰაგენის საუნივერსიტეტო კლინიკის წამყვანი კლინიკური ონკოლოგი და სხივური თერაპევტი ბატონი ზაზა უჯმაჯურიძე. მობრძანდით ბატონ ზაზა. დილამშვიდობისა, დავბრძანდით. კიდევ ერთხელ ვიტყვი სიამაყით, რომ ჩვენთვის პატივია თქვენი მასპინძლობა. განსაკუთრებული სიამაყე გვაქვს, რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენი თანამემამულე არა უბრალოდ წარმატებულად მუშაობს, არამედ არის ასეთი ანგარიშგასაწევი დარგში და მე თავისუფლებას მივცემ, თქვენ ამაზე არ იტყვით, მაგრამ მე უნდა ვთქვა, რომ წარმოუდგენელია ევროპულ მედიცინაში, დანიაში და წარმოიშვა ონკოლოგიასთან დაკავშირებული საკითხი და არ დაინტერესდნენ თქვენი მოსაზრებით. ამიტომ ჩემთვის კიდევ უფრო საპატიოა, მე დავინტერესდე თქვენი მოსაზრებით და შემდეგ ეს მოსაზრება გავუზიაროთ მაყურებელს. კლინიკური ონკოლოგია, რომელიც აბსოლუტურად სხვა ეტაპზე დგას დღეს და აბსოლუტურად სხვა ამოცანები აქვს თანამედროვე ონკოლოგიას გადასაჭრელი. რა იცვლება მსოფლიოში ონკოლოგიური დაავადებების თვალსაზრისით? როგორ იცვლება ავადობის სურათი, საით არის ტენდენცია და ჩვენი ქვეყანა რამდენად არის ამ ტენდენციის ნაწილი? მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით პატრიცემულ თემაყურებელს. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ონკოლოგია ზოგადად. მოგესალმებით, რომ ონკოლოგიური დაავადებები ძალიან გავრცელებულია და ასევე წარმოადგენს სიკვდილიანობის მეორე მიზეზს მსოფლიოში გულსის ძაღლთა დაავადებების შემდეგ. ზოგადად ტენდენცია და მიდრეკილება მსოფლიოში ონკოლოგიური დაავადების გავრცელების სამწუხაროდ იზრდება. თუმცა მოგეხსენებათ ონკოლოგიური დაავადებები ზოგადად ერთი ან ორი ტიპის არ არის, დაახლოებით 180 სხვადასხვა დასახელებას მოიცავს. თუ ჩავეძიებით ყველა ასეთ მცირე დეტალს და ყველა პატარა დაავადებას განვიხილოთ, მაგრამ ზოგადად ონკოლოგიური დაავადებათა რიცხვი იზრდება მსოფლიოში, თუმცა ეს ერთი მაჩვენებელია. ესე იგი, ხშირად ონკოლოგიური დაავადებები დაკავშირებულია სიცოცხლის ასე ვთქვათ სტილთან, სიცოცხლის ხარისხთან, ასევე თუ მავნეჩვევებთან, განათლებასთან და ამიტომაც განსხვავებულად წარმოდგენილია ონკოლოგიური დაავადებები მსოფლიოს სხვადასხვა არეში. საერთოდ ცნობილია, რომ არსებობს მთელი რიგი რისკ ფაქტორები, ეს არის ჭარბიწონა, უმოძრაობა, თამბაქოს წევა, ალკოჰოლი, ნაკლები მცენარეული პროდუქტის მიღება
თავისთავად ცხადია ისეთი მავნეჩვევები როგორც ნარკოტიკები და ასე შემდეგ ბუნებრივად ზრდის ონკოლოგიური დაავადების რისკს. აი რომელი სისტემების ონკოლოგიური პრობლემები არის ახლა? თქვენ ბრძანეთ რომ რეალურად დაავადებათა სურათს, ანუ სტატისტიკას თუ გადავხედავთ, ეგრეთ წოდებული ავადობის სურათი მსოფლიო მოსახლეობის, ლიდერი გულსისხლძარღვთა სისტემის პათოლოგია და მასთან ერთად ლიდერობას ინაწილებს უკვე ონკოლოგიური პათოლოგია. რომელი სისტემების ონკოლოგიური პათოლოგიებია ყველაზე აქტუალური დღეს და არის თუ არა იგივე ტენდენცია საქართველოში თქვენი ინფორმაციით? დიახ, ესე იგი 2018 წელს მაგალითად დაახლოებით 9.6 მილიონი ახალი შემთხვევა იქნა დარეგისტრირებული მსოფლიოში. როდესაც ვლაპარაკობ ონკოლოგიური დაავადებები, ბუნებრივია მამაკაცების და ქალებს განსხვავებული ასე ვთქვათ მიდგომა აქვთ, მაგალითად ქალებში აშკარად ლიდერობს სარძეო ჯირკვლის სიმსივნე, მამაკაცებში პროსტატის, ასევე ვთქვათ თამბაქოსთან დაკავშირებული დაავადებები, როგორც არის ვთქვათ ფილტვის კიბო და სხვა. განვითარებულ ქვეყნებში სიკვდილობა თანათამორ მცირდება, მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ შემთხვევები იზრდება, ეგრეთ წოდებული ინციდენცი, ხო? ესე იგი შემთხვევების ზრდის მიუხედავად, ვთქვათ მთელ რიგ განვითარებულ ქვეყნებში სიკვდილობა მცირდება, იმიტომ რომ უკეთესი პირობებია, ვთქვათ, ბევრი ახალი მეთოდია და ასე შემდეგ. ასევე მოსახლეობას აქვს საშუალება ჩაიტაროს ეს კურნალობები. იმიტომ რომ მაინც უნდა ითქვას, რომ ონკოლოგიის სპეციალობამ ბევრ წარმატებას მიაღწია მთელ რიგ სფეროებში, როგორც სამედიცინო ონკოლოგიის, ასევე სხივური თერაპიის სახით. თუ თავისთავად ცხადია, ქირურგიული ჩარევები ძალიან დაიხვეწა და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი სადაც ამ კურნალობისადმი მისაწვდომობა არის, იქ ბუნებრივია სიკვდილობა შედარებით კლებულობს. განვითარებად ქვეყნებში ცოტა სხვა სურათია სამწუხაროდ. ასევე უნდა ითქვას, რომ მაგალითად ბევრ ქვეყანაში მთელი რიგი ვირუსთან დაკავშირებული სიმსივნეების შემთხვევითობა ძალიან მცირდება, ბუნებრივია სიკვდილობას თავისთავად კლებულობს. მაგალითად როგორც საშინოსნოს ყელის პაპილომავირუსი გაგვხედელობაში. დიახ, ნამდვილად ეს ძალიან კარგია, მე თუ მკითხავთ, არა მარტო მე ამას ბევრი ბევრი კვლევა ადასტურებს. ასევე სკრინინგ პროგრამების განვითარება ძალიან ხელს უწყობს ადრეულ სტადიაში აღმოვაჩინოთ სიმსივნეები, რაც თავისთავად განკურნების წინაპირობაა. დიახ, თქვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ, ბატონ ზაზა. თქვენ ბრძანეთ, რომ ერთი მხრივ ავადობის მაჩვენებელი იზრდება. ანუ შემთხვევები, რომელიც ყოველწლიურად ფიქსირდება, რაოდენობრივად უფრო მეტია, ვიდრე იყო წინა წელს მაგალითად. და ეს არის საერთო ტენდენცია. თუმცა ამავე დროს თქვენ ბრძანეთ, რომ ადამიანების სიცოცხლის ხანგრძლივობა გაიზარდა ამ დიაგნოზის მქონე, იმიტომ რომ ჩვენ ვისწავლეთ დაავადების უკეთ მართვა, დაიხვეწა მეთოდები, რომელთა გამოყენებითაც ხდება ამა თუ იმ პრობლემის მოგვარება. როდესაც ვლაპარაკობთ ონკოლოგიასთან კავშირში მეთოდის არჩევაზე, ყოველთვის არის ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი. მოდით მე იმ მხარეს შევეხები, რომელიც თქვენთვის ძალიან აქტუალურია ხოლმე. თქვენ ყოველთვის ამბობთ და მე მინდა რომ მაყურებელმაც იცოდეს, ჩვენ სანამ შემოვიდოდით, თქვენ ხაზი გაუსვით იმას, რამდენად მნიშვნელოვანია თვითონ პაციენტის ინდივიდუალური მახასიათებლები, მისი ხასიათობრივი თავისებურება, მისი ცხოვრების წესი, მის მიერ მიღებული გადაწყვეტილება. შესაბამისად, როდესაც დღის წესრიგში დგას, რომელი მეთოდი ავირჩიოთ, რა განსაზღვრავს მეთოდის არჩევანს და აი ასეთ შემთხვევაში მე უკვე ვაკონკრეტებ საკითხს, იმიტომ რომ მაყურებელი ელოდება თქვენს მოსაზრებებს სხივურ თერაპიასთან დაკავშირებით, როდის დგება დღის წესრიგში სხივური თერაპიის გამოყენების აუცილებლობა? დიახ. ყველა პაციენტი განხილული უნდა იყოს ინდივიდუალურად. ეს აღნიშნავს იმას, რომ მაინდა-მაინც ყველა პაციენტს უნდა განუსაზღვროს კონკრეტული მისთვის მისადგომი მკურნალობა, რადგან ძალიან ბევრი მკურნალობის ტიპი მეტნაკლებად სტერეოტიპულია. ეს ერთი არის. მაგრამ რახან მაგალითად რო ავიღოთ სარძეო ჯირკვლის სიმსივნე მაგალითად ადრეულ სტადიაში ხალმა გაიკეთა ოპერაცია და ადგენდა მთელი რიგი გამოვიდა მთელი რიგი მახასიათებლები ამისი და ამის მიხედვით დგება სტანდარტული მიდგომა, როგორ უნდა გაკეთდეს. ეს ერთი, მაგრამ აუცილებელია ამ ადამიანის მე ვიტყოდი ფსიქოსოციალური, ემოციური ფონის გათვალისწინება და ასევე ბევრი სხვა ფაქტორის გათვალისწინება. აქ არის სწორედ ექიმის ხელოვნება ამაშია, რომ პაციენტს მიუდგეს, პაციენტს აუხსნას
ანუ ინფორმაცია მიაწოდოს სათანადოდ გასაგებად, რომ პაციენტი მას წამოყვეს. ისე ექიმა კი არ უკარნახოს რა უნდა გაკეთდეს, ექიმ უნდა შესთავაზოს მკურნალობის გრძა და რა თქმა უნდა პაციენტმა ძალიან კარგად უნდა გაიაზროს და მისი მოთხოვნილების, მისი პრიორიტეტების და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პირობების და ვითარების შესაბამისად იქნეს მიღებული საერთო გეგმა. გადაწყვეტილება იქნას მიღებული, როგორ უნდა უკურნალოთ ამა თუ იმ პაციენტს. ეს არის ინდივიდუალური მიდგომა. გარდა იმისა, რომ კიდევ არსებობს მთელი რიგი ლაბორატორიული და ასე ვთქვათ ტექნიკური მორფოლოგიური კვლევები, ნატიფი, რაც ჩვენ გვაძლევს მეტნაკლებად საშუალებას, ვთქვათ, ვიცით, რომ ვთქვათ, ეს პრეპარატი ამ პაციენტზე იმოქმედებს თუ არა. ეს ერთია, ეს აუცილებლად აქიმა ეს უნდა იცოდეს. ამაში ეს სწორედ ექიმის უმთავრესი როლი, როგორც სამედიცინო ექსპერტის. მაგრამ ამასთან ერთად ექიმს კიდევ ბევრი სხვა თვისება უნდა ახასიათოს, მათ შორის ეს არის უნდა შეძლოს კომუნიკაცია, ანუ ურთიერთობა. სხვა შორის არა მარტო პაციენტთან, არამედ მის ირგვლივ მყოფ ხალხთან, მის ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ საერთოდ ონკოლოგიური დაავადება ეს არ არის მხოლოდ რაღაცა ერთეული ინდივიდის, ასე ვთქვათ, პრობლემა. ხშირად ჩამაში ჩართულია მისი ოჯახობა, ნათესაობა. მაგალითად, ვითვალისწინებთ ხშირად იმას, რომ ონკოლოგიურ პაციენტს ყავს შვილები, შეიძლება ძალიან ახალგაზრდები, შეიძლება არასრულწლოვანებიც კი, მათ მოთხოვნილებების გასათვალისწინებით დასაფიქრებელია ამაზე, როგორ უნდა მიუდგეს, როგორ უნდა დავეხმაროთ ოჯახის წევრებს, მათ შორის ძალიან პატარა ბავშვებსაც კი, როგორ უნდა აღიქვან მშობლის თქვა დაავადება. მოკლედ, ამაზე საუბარი შეიძლება ძალიან დიდი ხანი გაგრძელდეს. რაც შეეხება სხივურ თერაპიას. ონკოლოგიურ დაავადებათა მკურნალობაში ჩვენ გამაყოფთ, შეიძლება ითქვას, ორი ტიპის მიდგომას. ეს არის ეგრეთ წოდებული სისტემური მკურნალობა, ანუ მკურნალობა ასეთ შემთხვევაში გულისხმობს რაღაც მედიკამენტურ მკურნალობას. ამაში შეიძლება შედიოს ქიმიოთერაპია, ჰორმონოთერაპია და მთელი რიგი ახალი თერაპიის, ანუ წამლის სახით, ერთ სიტყვით. წამალი მთელ სისტემაში, მთელ ორგანიზმში ვრცელდება და თქვათ ძალიან ყველა მთელ უბანს მიწვდება, ყველა უბანს. ანუ ჯანმრთელსაც და პათოლოგიურ უბნებს. ეს არის სისტემური მკურნალობის ტიპები. ამაში შედის ქიმიოთერაპია როგორც წესი და მისი, თქვათ, სხვადასხვა მედიკამენტოზული ვარიაციები, ან ახალი ტიპის სისტემური მკურნალობები. იმუნოთერაპია სხვათა შორის. სხივური თერაპია კი განეკუთვნება ადგილობრივი ან ლოკალური მკურნალობის მეთოდს, ისევე როგორც ქირურგია. მაგალითად, ქირურგი ჩვენ მკურნალობთ მხოლოდ ერთ ადგილს, ერთ ორგანოს და არა ორგანოთა სისტემებს, ხო მართალია? სხივური თერაპია მიეკუთვნება, ასე ვთქვათ, ქირურგიულ შეიძლება ითქვას ბრჭყალებში, ოღონდ არა პირდაპირ გაგებით, მკურნალობის მეთოდს, ოღონდ დანის გამოყენების გარეშე. ესე იგი, დისტანციურად. დიახ, ხშირად ვეძახით სხივურ თერაპიას ორგანოს შემანარჩუნებელ მკურნალობას. არ არის აუცილებელი ამით ორგანო მოსპო. მაგალითად, აი ხორხის კიბო რა ვიყოთ, ძალიან ისეთი თვალსაჩინო მაგალითია. მთელ რიგ შემთხვევებში ნაჩვენებია ოპერაცია, ანუ ხორხის ამოღება. ყოველთვის არა. სტადიას გააჩნია. ძირითადად ეს არის ნაჩვენები, როცა თვითონ ხორხის ხრტილი დაზიანებულია. ამიტომ საერთაშორისო სტანდარტით ოპერაციით დაწყება ჯობს და შემდეგ ქიმიოსხიურის თერაპიის გაგრძელება. მაგრამ არის პაციენტმა შეიძლება უარი განაცხადოს ოპერაციაზე. ამიტომ შეიძლება მას შევთავაზოთ, ასე ვთქვათ, მეორე რიგის მკურნალობა, რომელიც გულისხმობს ორგანოს ანუ ხორხი შეინარჩუნოს ქიმიოსხიურის თერაპიით. რატომ? წარმოიდგინეთ, სხივური თერაპიის ეს ვთქვათ, ეს ნაწილაკები შედიან მის ვთქვათ ხორხში და ასე ვთქვათ შლიან ან იწვევენ სიმსივნე უჯრედების პტომას. ცხადია, ასევე ეს ეხება ჯანსაღ უჯრედებსაც, ხო მართალია? მაგრამ შეიძლება ჩვენ ვიცით გამოცდილებთ, რომ ზოგჯერ შეიძლება ადამიანს ხორხი შემოშვა, ის განიკურნოს კიდევაც, თუ დავიწყებთ ამით. თუმცა გამოცდილებით ცნობილია, რომ ოპერაციით ან ხორხის ამოღებით დაწყება უკეთეს. აი სხივური თერაპია თქვათ ესეთი რამ არის. სხივური თერაპია როგორც ყველაფერი, კარგით. ბოდიში უნდა გაგაწყვეტინოთ, იმიტომ რომ მაყურებელი ძალიან გთხოვს გადაცემის დაწყების მომენტიდან ეთერში შემოსვლას, კითხვა აქვს თქვენთან და უპასუხოთ დილამშვიდობისა, გისმენთ. მოგესალმებით, ორი შეკითხვა გვაქვს მაპატიეთ. ეს ცოტა გამოკვლევებს ეხება და რამდენად ეხება თქვენ კითხვას, თქვენ გადაცემას არ ვიცი. აი, როდესაც საჭიროა MRT-ს გაკეთება კონტრასტით, რენტგენის გადაღება და კატე,
აი კატეს შემთხვევაში უფრო მეტად ხომ ხდება დასხივება და აი ეს ორგანიზმში რამდენი ხანი რჩება ეს გამოსხივების შედეგი კონტრასტული ნივთიერება, როდესაც შედის ამისი უკუჩვენება რამდენი გასაგებია თქვენი შეკითხვა, შემდეგი შეკითხვა მეორე თქვენ მეორე შეკითხვაც გქონდა, მაყურებელ სამწუხაროდ ჩვენ ვერ მოვისმინეთ დიაგნოსტიკური თვალსაზრისით და რისკები არის თუ არა. დიახ. ეს ყოველთვის გათვალისწინებულია კომპიუტერული ტომოგრაფიით კვლევის დროს გათვალისწინებულია ის რომ გარკვეული დოზის რადიაციით ანუ დასხივებით პაციენტს ასე ვთქვათ ვაძლევთ გარკვეულ დასხივებას თუმცა ეს დოზა იმდენად დაბალია რომ არ უნდა გეშინოდეთ ანუ კომპიუტერული ტომოგრაფიის გამოყენება არ იწვევს ასე ვთქვათ სიმსივნური დაავადების რისკს თუმცა რა თქმა უნდა ეს არ უნდა მოხდეს ძალიან ხშირად მაგალითად როგორც წესი 2-3 თვეში ერთხელ კომპიუტერული ტომოგრაფია თავისი მცირე დოზით სრულად არ არის ასე ვთქვათ საშიში მაგნიტური რეზონანსით გამოკვლევა ანუ MRT-ის გამოკვლევა არ არის რადიაციული პირიქით სხვა ადამიანის მაგნიტური ველის გაძლიერება ხდება და ამის დაფიქსირება ანუ აქ დასხივება არ აქვს დიახ ანუ ერთ სიტყვით თუ ექიმმა გადაწყვიტა რომ თქვენ გჭირდებათ ესა თუ ის გამოკვლევა მე მგონი არ არის ასე ვთქვათ არავითარი საფუძველი იმის არ უნდა გქონდეთ რომ ამის გეშინოდეთ ბუნებრივია ექიმი ყოველთვის ამას აკეთებს გააზრებით და მხოლოდ იმ გამოკვლევებს ნიშნავს რომელიც თქვენთვის საჭიროა ყოველთვის არ არის საჭირო კომპიუტერული ტომოგრაფია ან მაგნიტური რეზონანსი ან პეტ-სკენირება სხვათა შორის ყველაფერს ამას უნდა სწორად გამოყენება ანუ პროფესიონალი ექიმი ყოველთვის სწორად დაგინიშნავთ ზედმეტ გამოკვლევას თქვათ არ დაგინიშნავთ დაგინიშნავთ კონკრეტულად იმ გამოკვლევას რომელიც თქვენ და დასკვნის სახით მინდა გითხრათ რომ კომპიუტერული ტომოგრაფიის სხივური დოზა ძალიან პატარა და არავის არც თქვენ არც თქვენს გარშემო ყოფთ ეს საფრთხეს არ უქმნის მაშინათვეც კი მე ცოტა ხნით რომ ამოისუნთქოთ განსხვავებულ რეჟიმში ხარ კვების ზონაში გადავინაცვლებ და თქვენს აზრს გავაგზავნებ. თქვენ საუბრის დასაწყისშივე ახსენეთ, რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც რისკებს ვიაზრებთ ონკოლოგიის შემთხვევაში, გავითვალისწინოთ ადამიანის ცხოვრების ხარისხი და რაც თავი ადამიანის ცხოვრების წესი, ცხოვრების სტილი ახსენეთ თქვენ. ჩვენ კვების ზონაში გვაქვს შუქნიშნის ფერები. წითელი, სადაც პრაქტიკულად ვლაპარაკობთ აკრძალვებზე, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენ არასოდეს ვამბობთ ერთ უნივერსალურ დიეტაზე არ ვსაუბრობთ. ერთი უნივერსალური კვების მოდელი არ არსებობს, იმიტომ რომ ადამიანი ყველა განსაკუთრებულია, თუმცა მაქსიმალური სიფრთხილით ვიყენებთ იმ პროდუქტებს, რომელიც არის და შეზღუდვით წითელ ზონაში. ყვითელ ზონაში ეს არის, რა თქმა უნდა, შეზღუდვის ზონა, რომელიც უფრო მეტ სიფრთხილეს გულისხმობს და შეიძლება ეს პროდუქტები ნაკლებად გამოვიყენოთ, მაგრამ გამოვიყენოთ. მწვანე ნებადართვის ზონა, მაგრამ მოდით მე ერთგვარად თქვენ ცალკეულ ფრაზებში გაბნეულ რამდენიმე ინფორმაციას შევაჯამებ, იმიტომ რომ რისკთა შორის თქვენ დაასახელეთ რამდენიმე კომპონენტი, მე დავიწყებ ყვითელი ზონით და შემდეგ შევავსოთ ეს ინფორმაცია. ყვითელ ზონაში დღეს ჩვენ გვაქვს ყველაზე მეტად აღიარებული ონკოლოგიური რისკების თვალსაზრისით ისეთი პროდუქტები, როგორიც გახლავთ ჭარბი წონასთან ასოცირებული ადვილად შეთვისებადი ნახშირწყლები და მათი დატვირთვა. აი ეს პროდუქტები, ამ შემთხვევაში მე მაქვს შაქარი და მაქვს სხვადასხვა სახის ტკბილეული და ნუგბარი, ჩვენ არ ვლაპარაკობთ ხანდახან რომ მივირთმევთ. აქ ლაპარაკია სისტემატურად დიდი რაოდენობით მოხმარებაზე და როდესაც ჩვენი კალორიების ძირითადი ნაწილი ამ პროდუქტებით არის შევსებული. მეორე ჯგუფი ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული პროცესირებული პროდუქტები, ანუ ტექნოლოგიურად დამუშავებული პროდუქტები, შემწვარი, დაშაშხული, შებოლილი, დაკონსერვებული პროდუქტები. მე არ გულისხმობ იმას, რომ კონსერვი ერთხელ თუ შეჭამეთ, თქვენ აუცილებლად ონკოლოგიური პრობლემების რისკის წინაშე დგახართ. არა. აქ ლაპარაკია თუ თქვენი ძირითადი კვება არის აგებული ამ პროდუქტებზე. სხვათა შორის პროცესირებულ პროდუქტებში შედის ჩიფსებიც, პოპკორნებიც, ნებისმიერი შებოლილი პროდუქტები, რომელიც შეიძლება მაგალითად ჰამბურგერებში და მსგავს პროდუქტებში გქონდეთ, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ყველა დაბრაწული პროდუქტის მდუღარეთ ცხიმში მომზადებულ პროდუქტებში, სადაც გარდა იმისა, რომ აკრილამიდი წარმოიქმნება, ასევე არის ტრანსცხიმები და ბატონი ზაზა დამეთანხმება, მთელ მსოფლიოში კონტროლდება ყველა ის პროდუქტი, რომელშიც არის შესაძლო
რაოდენობით ტრანსხიმი უნდა იყოს ვალდებულება აქვს ყველა ქვეყანას მიუთითოს პროდუქტში რა რაოდენობით არის ტრანსხიმების შემცველობა. ამავე დროს ჩვენ აქ გვაქვს ალკოჰოლთან დაკავშირებული სიფრთხილე ბატონმა ზაზამ უკვე ახსენა, ეს არის გაზიანი სასმელები, აქ მნიშვნელოვანია ის რომ მათი დამსახურებით ორგანიზმში მუდმივად იქნება მჟავე არე და დღეს უკვე დადგენილია რომ მჟავატუტოვანი წონასწორობის დარღვევა ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წინაპირობა მუდმივი შემჟავება ორგანიზმის რომ ეს არის ნოყიერი ნიადაგი ნებისმიერი პროცესისათვის მათ შორის ონკოლოგიისათვის მაგალითად არასწორი ცხიმოვანი დატვირთვა ნახშირწყლოვან დატვირთვასთან ერთად მაშინ როდესაც ორგანიზმის დატუტიანება და მე აქ მართალია წარწერა არ აქვს მაგრამ უნდა გავამხილო რომ ეს არის ჩვენი ტრადიციული საქართველოში არსებული ტუტეწყლები მინერალური წყლები ოღონდ დაგაზვის გარეშე ის ორგანიზმს ატუტიანებს ასევე ორგანიზმს ატუტიანებს მაგალითად წყალში ლიმონი ძალიან ხშირად ურჩევენ ხოლმე ხო ადამიანებს რომ რამდენიმე წვეთი მიუხედავად ლიმონის სიმჟავისა ჩვენ ვიცით რომ დატუტიანება ორგანიზმის დაცვა არა მარტო ონკოლოგიისაგან არამედ ზოგადი პროცესისაგან რომელსაც ანთება ქვია და ანთება არის ყველგან გამშვები მექანიზმი მათ შორის ონკოლოგიურ პათოლოგიაში აგრეთვე მე მაქვს აქ რამდენიმე პროდუქტი მაგალითად დადგენილია ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის კვლევებით რომ სულფორაფანი რომელიც შედის სხვადასხვა პროდუქტში და ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი რაოდენობით არის ბროკოლიში არის ანტიკანცეროგენული ეფექტის მქონე. ლიკოპენი, რომელიც არის პომიდორში და მრავალ სხვა პროდუქტში, სხვათა შორის სეზონურად ჰქონდა საზამთროშიც. მაგალითად, ალიცინი, რომელიც არის ნიორში ბუნებრივი ანტიბიოტიკის სახით და სელენი, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი ანტიოქსიდანტი E ვიტამინთან ერთად. აი ეს პროდუქტები, ცხადია, იმ მცენარეულ ბოჭკოსთან ერთად, რომელიც ახსენა ბატონმა ზაზამ და რომელიც 28-30 გრამის ზრდასრულმა ადამიანმა უნდა მიიღოს ყოველდღიურად, მაშინ უნდა გავითვალისწინოთ იმ პროდუქტებთან ერთად, რომელიც ახლა მწვანე ზონაშია. აგრეთვე დადგენილია ნაწლავის როლი იმუნური სისტემის პასუხში და იმუნური ძალების გაძლიერებაში და თუ ჩვენ ცოცხალი ბაქტერიებით, რომელიც ჩვენს მამაპაპურ მაწონშია, გავაძლიერებთ ჩვენს მიკროფლორას, ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უფრო მდგრადები ვიქნებით სიმსივნური პროცესების წინაშე და კიდევ ერთი, რაც მე როგორც ნუტრიციოლოგმა მინდა ვთქვა და ბატონი ზაზა ჩამერთვება აუცილებლად, არის ერთი რამ, როგორც წესი სიმსივნური პროცესის დროს ბევრ ცილას ვკარგავთ. განსაკუთრებით ამას კატაბოლიზმი ქვია. ეს პროცესი განსაკუთრებით ძლიერდება სხივური თერაპიის დროს, ქიმიური პრეპარატების გამოყენების დროს, ამიტომ სწორი ცილის შევსება, არა უბრალოდ ბევრი ვაჭამოთ პაციენტს, არამედ სწორად მიირთვას მან, არის უმნიშვნელოვანესი და მე აქ თევზი მაქვს, იმიტომ რომ ის არა მარტო ცილით, არამედ აუცილებელი ცხიმოვანი მჟავებითაც ამარაგებს პაციენტს. თქვენ ამას ყოველდღიურად ითვალისწინებთ, ბატონ ზაზა, მე უბრალოდ ამ შემთხვევაში ჩვენს მაყურებელს გავუზიარებ. ხომ არაფერი გაქვთ თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ისეთი რაც არ მithქვამს და სიამოვნებით დაამატებდით. მე არ მოგახსენეთ, ხალბატონ მარი, რომ მე სხვაშორის ვეგეტარიანელი ვარ 35 წელია, ასე რომ მე სულად ვეთანხმებ თქვენს კონცეფციას. სხვაშორის მე არც თევზს ავჭამ. არც მე მივირთმევ ხოლმე ბატონ ზაზა უნდა გავაკეთო. ძალიან კარგი. რა ვიცი, და საერთოდ არ მაქვს არანაირი მოთხოვნილება, ვთქვათ მე არ გულისხმობ ცხოველურ საჭმელში ვთქვათ რძის ნაწამს. პირიქით რძის ნაწამს ძალიან დიდი სიამოვნებით მივირთმევ. საერთოდ მე მგონი რომ ძალიან ჯანსაღია მცენარეულ საკვებები პლუს ეს ვთქვათ აი ესეთი არაკულით მიღებული ცხოველური პროდუქტები. მე ვეგანი არა ვარ, თუმცა პატივისცემ მათ ასე ვთქვათ შეხედულებას. იცით რა, მიუხედავად ამისა, როგორც ექიმს არ მაქვს უფლება რომ პაციენტს ასე ვთქვათ, პაციენტს ვეუბნები, როცა მეკითხებიან, მე ყოველთვის ვამბობ, რომ მე თვითონ ვეგეტარიანი ვარ, მაგრამ როგორც თქვენ ახსენეთ, ვთქვათ, ქიმიოთერაპიის დროს ზოგჯერ საჭიროა რაღაც დამატებითი ცილების მიღება, თუმცა მე არ მიმაჩნევს მადამაის ხორცით უნდა მოხდეს. მე უბრალოდ არაფერს არ ვამბობ იმ დროს რა, სწორად გამიგეთ, იმიტომ რომ პაციენტი რომელიც ქიმიოთერაპიას გადის, სულ სხვა რეალობაშია და მე არ მინდა უბრალოდ ვაკეთებ ვაძლევს თქვა ჩემ ექთანს გადავაბარებ, მივაბარებ ამ ასე ვთქვათ ნუტრიციულ საკითხს. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, მაგალითად მე მაგალითად ერთ-ერთი სპეციალისტი ვარ, ერთი ჩემი ქვესპეციალობა არის თავსა და კისრის სიმსივნეების სხიური თერაპია, რომელსაც ხშირად სიმსივნე განიკურნება, მაგრამ ძალიან მძიმე მკურნალობის ხარჯზე, როგორც არის სხიური თერაპია კისრის არეში, ეს იწვევს, ესე იგი, იმას, რომ პაციენტები ძალიან
წონას ძალიან ისე კარგავენ, რომ შეუძლებელია მათთვის ასე თქვა ჩვეულებრივი გზით საკვების მიწოდება და ჩვენ იძულებულად ზონდით ვკვებოთ ისინი. ასე დროს უკვე ასე ვთქვათ ვეგეტარიანულ დიეტაზე ლაპარაკი ზედმეტის არის ხომართალი. და მე გეთანხმებით, თქვენ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს შეეხეთ. მე ვაპირებდი ახლა ბლოგის დასრულებას, მაგრამ აუცილებლად ვიტყვი, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რაც ბატონმა ზაზამ ბრძანა. რა თქმა უნდა, თქვენ შეიძლება ინტერნეტში წაიკითხოთ, რა არის სასარგებლო ამა თუ იმ პრობლემის დროს, რა ჯობს რომ ამოვიღოთ საკვებიდან, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ საკვები არის და კვება არის სიამოვნება და როდესაც ადამიანს აქვს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები, კვება უნდა დარჩეს ის ინსტრუმენტი, რომელიც მისი სიამოვნებისთვის შეიძლება გამოვიყენოთ. ცოტა თხილად მოვექცეთ აკრძალვებს, ცოტა მეტი თავისუფლება მივცეთ, მეტი არჩევანის უფლება მივცეთ და სწორედ რაც ეს სიამოვნება, ისე შევუხამოთ მის ჯანმრთელობას და მის მდგომარეობას. ჩვენ ახლა გვექნება სიუჟეტი, რომელიც გაგვახსენებს რუბრიკას შეზღუდული შესაძლებლობები. დიახ, არსებობს შეზღუდული შესაძლებლობები, ისევე როგორც არიან ადამიანები ჩვენს გვერდით შეზღუდული შესაძლებლობებით, მაგრამ თუ ჩვენ ვიზრუნებთ იმაზე, რომ გარემო არ იყოს მათთვის შეზღუდული, მაშინ ისინი აუცილებლად მოახერხებენ და დაგვიმტკიცებენ, რომ მათი უნარები არის შეუზღუდავი. კრისტი შანავას მორიგი სიუჟეტი ამ ციკლიდან. ამ მდგომარეობამ მასწავლა ბრძოლა. ყოველთვის იმ მიზანზე ვფიქრობ, აი რაღაცას რომ მოვიფიქრებ თუ ჩაფიქრებული მაქვს, ის რეალურად ვაქციო. ბრძოლის უნარიანი გამხადა უფრო მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ ადრე ეგრე არასდროს არ მიფიქრე და არც ვფიქრობდი. წამითაც კი არ შემიძლია რომ გავჩერდე, ძალიან აქტიური ვარ. ზოგ შეიძლება წარმოუდგინოთ მოეჩვენოს, მაგრამ ისეთ რამებსაც ვაკეთებ ხოლმე, რომ აი შეიძლება ფეხზე მოსიარულებაც კი ვერ გააკეთოს და აი არ წარმოედგინოს. მე ვარ ლალი მენახარიშვილი. ვარ 26 წლის. ცხოვრობ ქობულეთში, სოფლად მუხაესტატეში. 18 წლის ვიყავი, როცა ავარიაში მოვყევი. იქიდან ჩემი ცხოვრება სრულიად შეიცვალა. ძალიან დიდი დაზიანება მივიღე, ხერხემლის სრული ტრავმა. გონება არ დამიკარგია, მხოლოდ გავიძახოდი დამაწვინეთ არა და ვიწეკი, არაფერს არ ვგრძნობდი. ერთი კვირის შემდეგ, როდესაც თვალები გავახილე, მივხვდი, რომ სადღაც ვარ მოთავსებული, არ მეცნო არც გარემო, არც არაფერი და მხოლოდ ვიკითხე, რომ რა მოხდა. რამოდენიმე დღის შემდეგ ამიხსნა ერთ-ერთმა ექიმმა, რომ ეს არის ის, რომ ვეღარ გაივლი და შენ გადაადგილდები ეტლით ამის შემდეგ. სახლში რო გავიწერე, იმას ამბობდნენ მხოლოდ, რომ რამოდენიმე თვეს ვიცოცხლები და მეც არა. მაგრამ მიყვარს ძალიან ბრძოლა. დღემდე არასდროს არ ვჩერდები. და დავიწყე ჩემით სახლში ბალიშებით ნელ-ნელა წამოჯდომა. ახალი წლის ღამე იყო, როდესაც ჩემი მეგობრები მესტუმრენ და აი მაშინ დავჯექი პირველად სულ რაღაც 5 წუთით, მაგრამ ჩემთვის იყო ის 5 წუთი მთელი წლები. ეტლი არ მყავდა, მე მეგობარმა ეტლი მათხოვა. და დავიწყე დაჯდომა, გარეთ გასვლა. დედაჩემმა მომცა იმის ძალა, რომ მე სახლში არ დამჯდარიყავი. მინდოდა რომ მისი თვალები სევდიანი არ ყოფილიყო. მინდოდა რომ ბედნიერად იგრძნო თავი, მიუხედავად იმისა, რომ მე ეტლით მოსარგებლე ვარ, არ მინდა რომ ეს დედაჩემმა იგრძნოს. პირიქით მინდა რომ ყოველდღიურად დავაღიმო დედაჩემი და მინდა რომ ძალიან ბედნიერი იყოს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამე გადაიტანა დედაჩემმა და არ მინდა რომ სევდიანს ხედავდე ოდესმე. თავიდანვე გავაცნობიერე, რომ სადაც ის ტრავმა მივიღე, იმ ადგილას ჩემი ცხოვრება არ დამთავრებულა. პირიქით უფრო მეტი მოტივი მომცა და უფრო მეტი სტიმული მომცა ცხოვრებამ, რომ მე ბრძოლა რაღაცების გამო. როდესაც პირველად გამოვედი გარეთ, ძალიან დიდ დაბრკოლებებს შევეჯახე, ძალიან ბევრს. მაწვდენ ქუჩაში ხურდას, ძალიან ისეთი თვალებით მიყურებდნენ, ხმა მესმოდა მხოლოდ, ეს რა საწყალია, მაგრამ არ ვაქცევდი ყურადღებას.
სახლში დაჯდომით და ჩაკეტვით ძალიან ბევრ რამეს გამოაკრდები. ბევრ ადამიანს ვიცნობ უკვე, ვინც ეხლა მიიღო ტრავმა და ვეხმარები ადაპტაციაში. მინდა რომ არ ჩაიკეტონ თავიდანვე გქონდეთ იმის სურვილი, რომ გავიდნენ გარეთ, დრო არ დაკარგონ წამითაც, იმიტომ რომ დრო ძალიან ხანმოკლეა და დროის დაკარგვა არ ღირს. გამოვიდნენ გარეთ და დატკბენ ცხოვრებით, იმიტომ რომ ცხოვრება მართლაც ძალიან მშვენიერი არის. დავბრუნდით ჩვენ ეთერში, რა თქმა უნდა, ყოველთვის გვაქვს ხოლმე განსაკუთრებული სიამაყე ამ სიუჟეტების ხილვის შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენი პერსონაჟები არიან მართლა ძალიან მამაცი, განსაკუთრებული ადამიანები, რომელთა მაგალითი შეიძლება ძალიან ბევრი ჩვენგანისთვის იყოს мотиваციის წყარო. და როდესაც ვლაპარაკობთ ონკოლოგიურ დაავადებებზე, ადამიანებს ძალიან სჭირდებათ мотиваცია. შესაბამისად, მაყურებელთა კითხვები სხივურ თერაპიასთან დაკავშირებით სრულად ბუნებრივია. რამდენად სწორია გავრცელებული აზრი, რომ ჯერ აუცილებლად სხივური თერაპია უნდა ჩატარდეს, შემდეგ ქიმიოთერაპია და თუ ქიმიოთერაპია დაწყებულია, აღარ შეიძლება სხივური თერაპიის ჩატარება. იცით რა, ეს მიგომა არასწორია, რადგან ყველა კონკრეტული შემთხვევა და ყველა კონკრეტული დაავადება ონკოლოგიური უნდა იმართოს განსხვავებულად. შეიძლება ზოგჯერ საჭიროა ქიმია და სხივური თერაპიით დაწყება, შემდეგ ოპერაცია და გაგრძელება შეიძლება ითქვას ზოგ შემთხვევაში ქიმიოთერაპიით, პირიქით ოპერაციით დაწყება, გაგრძელება სხივური თერაპიით, ქიმიოთერაპიით და ასე შემდეგ. ყველა შემთხვევა ინდივიდუალურია. არის შემთხვევები, როდესაც სხივური თერაპია შეიძლება იყოს ნაწილი მთელი მკურნალობისა, რომელიც პაციენტის განკურნებას ისახავს მიზნად. არის შემთხვევები, როდესაც განკურნება, თქვათ, ძალიან არარეალურია სამწუხაროდ და სხივური თერაპია შეიძლება გამოვიყენოთ პალიაციური, ანუ შემამსუბუქებელი თვალსაზრისით. შეკითხვა სრულიად ბუნებრივია. ყველა შემთხვევაში შეიძლება თუ არა სხივური თერაპიის გამოყენება და რა შემთხვევაში არ შეიძლება სხივური თერაპიის გამოყენება ონკოლოგიური დიაგნოზის დროს? იცით რა, სხივურ თერაპიას ვიყენებთ არა სხვა შორის, არა მხოლოდ ონკოლოგიური დიაგნოზების დროს, არამედ კეთილთვისებიანი წარმონაქმნების დროსაც, ისეთი თქვათ, აი მაგალითად სმენის ნერვის კეთილთვისებიანი სიმსივნე. უბრალოდ იქ როცა ვერ მიუდგები ქირურგიულად, შეიძლება ეს გააკეთო სხივური თერაპიით. ასევე გარკვეული სიზართა ანომალია ტვინში შეიძლება მოვარჩინოთ სხივური თერაპიით. არა, ყოველთვის შეიძლება სხივური თერაპიის გამოყენება, უბრალოდ უნდა ექიმმა უნდა განსაზღვროს, რამდენ მიზანშეწონილია ამის გამოყენება არის თუ არა ეს საჭირო. დიახ, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა უნდა დაგისვათ, სხვათა შორის ეს ჩემთვისაც აქტუალურია, რომ დღეს უნდა შევეხოთ ასეთი ტიპის კითხვებსაც. მაყურებელს ხშირად აქვს ხოლმე ასეთი შეკითხვა. ჩვენ ვიცით ძალიან ბევრი პრობლემის მართვა, ჩვენ ვფლობთ ძალიან ბევრ მეთოდს საქართველოში, თუმცა მიუხედავად ამისა, ჩვენ გვაქვს ასეთი რეალური სურათი და თავი არ უნდა მოვიტყუოთ, რომ საკმაოდ ბევრი ჩვენი თანამოქალაქე თუნდაც სხივური თერაპიისთვის ტოვებს საქართველოს და მიდის საქართველოდან ამ მკურნალობას იტარებს საქართველოს ფარგლებს გარეთ. არ აქვს მნიშვნელობა რომელ ქვეყანაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველოს მიღმა ხდება ეს. რა უდევს ამას საფუძვლად? ჩვენ არ ვაკეთებთ რაღაცას ისე როგორც საჭიროა. ჩვენ არ ვიცით ისე როგორც იციან დანარჩენებმა. ეს არის ჩვენ აზროვნებაში და ცნობიერებაში დამკვიდრებული და ჩამოყალიბებული სტერეოტიპი. თუ ეს არის კიდევ სხვა რამ, ძალიან ბევრი საკითხია, ეკონომიკური საკითხი, რომელიც ვფიქრობ, რომ ეს კითხვას პატევს. ანუ რატომ არის ჩვენგან ასეთი გადინება სხივურ თერაპიასთან დაკავშირებით? იცით რა, მოდით მე არ შევეხები მიზეზს რატომ არის. ამა თუ მიზეზის გამო, ალბათ მიზეზი ამ მიზეზს ვთქვათ, ბევრი ასპექტი აქვს, ბევრი წახნაგი აქვს, ალბათ პაციენტებისში ჩამოყალიბებული აზრი, რომ ვთქვათ, იგივე ახლო, ასე ვთქვათ, საზღვარგარეთ უკეთესად კურნალობენ, ვიდრე ჩვენი კოლეგები ადგილზე ეს, ალბათ ექიმებმა საკუთარ თავს უნდა დაუსვან კითხვა, რატომ ვთქვათ, გარბიან პაციენტები უცხოეთში და ასე შემდეგ. მიზეზებს ახლა არ შევეხები. მაგრამ ეს ძალიან ტკიუნეული საკითხია ჩემთვის. ჩემს ერთ-ერთ მისიად შეიძლება ითქვას მიმაჩნია, რომ ადრე თუ გვიან მივახციო იმას, რომ პაციენტები ჩვენი ქართველი საქართველოს მოქალაქეები, დიახ, სულ ერთია რა ეთნიკური წარმოშობის არიან, ყველანი დარჩენ ადგილზე უკურნალობენ. მე ვიცი, მე მყავს ძალიან ბევრი კარგი კოლეგა საქართველოში, ყველა სფეროში, ონკოლოგიაშიც და ასე შემდეგ.
ჩვენი რესურსებით მე ვიტყოდი რომ 90%-ზე მეტის კურნალობა შეიძლება ადგილზე. ჩემი მხრივ მე მზადა ვარ დავეხმარო ყველა კოლეგას, დავეხმარო სახელმწიფო ასე ვთქვათ სტრუქტურებს, ჯანდაცვის სამინისტროს, მე ასევე ყველა უცხოეთში მოღვაწე ქართველი სპეციალისტი, რომელსაც ჩვენ ფაქტობრივად ჩვენ შეიძლება ითქვას ჩვენს ქვეყნებში, ევროპაში წამყვანი სპეციალისტი როლი და ფუნქცია გვენიჭება, ჩვენ შეგვიძლია გადავწყვეტოთ უზარმაზარი ამოცანები იქ, რატომ არა საქართველოში. ამის საშუალება თუ მოგვეცემა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ისე, რომ ჩვენი ქართველი კოლეგების ადგილზე მომუშავა ქართველი კოლეგების დიდის თუ პატარას დახმარებით, საერთობლივი ძალით ჩვენ დავტოვებთ პაციენტებს ადგილზე და გავუკეთებთ ყველაფერს, რაც კი საჭირო. დიახ, და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მე ჩემი მხრივ ერთი ფრაზა აუცილებლად მინდა დავამატო. როდესაც ადამიანს უჭირს, მისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს თანადგომას, ოჯახის, მისთვის საყვარელი გარემოს არსებობას და ეს როგორც წესი არის დამხმარე ფაქტორი ხოლმე და თუ ჩვენსავე სახლში, ჩვენსავე ოჯახში, ჩვენსავე ქვეყანაში მოვაგვარებთ ყველა პრობლემას, ეს ბევრად უფრო გააუმჯობესებს გამოსავალს იმ ბრძოლაში, რომელიც ონკოლოგიასთან დაკავშირებით გვაქვს როგორც გრძელი გზა გასავლელი. ერთი შეკითხვა მაქვს ასევე, რომელიც კარგად ინფორმირებულ საზოგადოებას უკავშირდება, მაყურებელი ჩვენი მოგეხსენებათ 21 საუკუნეში ძალიან ბევრს კითხულობს, როდესაც ესა თუ ის პრობლემა აქვს. სხივური თერაპიის ერთ-ერთ სახეზე მინდა გკითხოთ, რომელიც აინტერესებს საზოგადოებას, ეგრეთ წოდებული პროტონთერაპია. ყოველ შემთხვევაში საერთაშორისო სახელწოდება მისი ასეთია. საქართველოში შეიძლება ბევრმა სხვა სახელწოდებით გაიცნოთ, მოდი ცოტა გითხარით, რასაც მოვასწრებთ რამდენიმე სიტყვით. თქვენ გულისხმობთ ადრონულ თერაპიას, რომელიც მე ვიტყოდი დავარქვათ ამას პროტონული თერაპია. ნუ ჩავეძიებით ახლა დეტალებს, განსხვავებით ფოტონებისა და ელექტრონებით, ანუ ჩვეულებრივი ასე ვთქვათ, მიღებული მეთოდისაგან განსხვავებით. განსხვავება ის არის, რომ ვთქვათ, ტრადიციულად გამოიყენება ეგრეთ წოდებული ელემენტარული ნაწილაკები, რომელთა რიცხვი შედის უარყოფითი დამუხტული ელექტრონები და ნეიტრალური ფოტონები. მაგრამ არსებობს მძიმე ნაწილაკები, პროტონებით, ნეიტრონებით, კარბონის იონებით და ასე შემდეგ დასხივება. ყველაზე გავრცელებული მათ შორის არის პროტონოთერაპია. პროტონოთერაპია ერთ-ერთი სახეა სხივური თერაპიის, მასში ესე იგი გამოყენებულია პროტონების დადებითი თვისება, რომ შეუძლიათ ესე იგი დაასხივონ სამიზნე ისე, რომ გაცილებით ნაკლებად დააზიანონ ჯანსაღი ქსოვილი ირგვლივ. ეს უნივერსალურია, ყველასათვის გამოსადეგი მეთოდია. დიახ, ეს უბრალოდ ასე ვთქვათ, მოდი ვთქვათ ესე, ეს პროტონების დამახასიათებელი თვისება, ამ პროტონია ყველგან, ხო მართალია? დიახ. მაგრამ პროტონული თერაპიას აქვს ესე იგი, ესე ძირითადი მისი უპირატესობა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ალბათ სავარაუდოდ ზუსტად არ ვიცით დადასტურებული არ არის, შეგვიძლია შევამციროთ ხანგრძლივი დაზიანებები, ჯანსაღი ქსოვილების. მაგრამ არა ყველა დაავადების შემთხვევაში. პროტონების ეს დადებითი და განსაკუთრებული თვისება დაასხივოს მცირე მოცულობა დამზოგველად. დამზოგველად. განსხვავებით ფოტონებისაგან, ხო, შეიძლება მათი პირიქით უარყოფითი მხარე გახდეს, იმიტომ რომ იმდენად რთულია ამ მეთოდის სწორად ჩატარება, იმიტომ კი არა რომ თავისთავად მოითხოვს ძალიან მაღალ პილოტაჟს, ძალიან დიდი გამოცდილების პერსონალს, მაგრამ შეიძლება პირიქით უარყოფითად იმოქმედოს ამან. როგორც წესი, ეფექტი, ანუ განკურნების ეფექტი ერთსა და მეორე შემთხვევაში ერთი და იგივეა. ანუ ის, რომ პროტონული თერაპიით განიკურნება ადამიანი და ფოტონებით არა, ეს სამწუხაროდ არასწორია. ნელა-ნელა, ეს ადრე იცით პროტონული თერაპია ყოველთვის იყო კომერციულ ხელში. ამიტომ დიდი სამეცნიერო კვლევები ისეთი მნიშვნელოვანი, როგორც ჩვენ სურს, როგორც ექიმებს, ჯერჯერობით არ მოიპოვება. დანიაში არსებობს ახლად გახსნილი პროტონული ცენტრი. მე პროტონულ თერაპიასთან მუშაობ უკვე რამდენიმე ათწლეულია, შეიძლება ითქვას, ძალიან ბევრი პაციენტი მე თვითონ გამიგზავნია ჰიუსტონში, MD Andersonis ცენტრში, ჰაიდელბერგში და ასე შემდეგ. ყოველთვის უნდა შეირჩეს ჩვენება, ყველა პაციენტისთვის პროტონული თერაპია არ გმოგვი. ძირითადად გამოდგებას, მოკლედ რომ ვთქვათ, ბავშვებში, რომელთაც აქვს შანსი გადარჩენის, ასევე ზოგიერთ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს აქვს განსაკუთრებული ტიპის ცენტრალური ნერვული სისტემის დაავადება. მოკლედ ეს დანარჩენ ჩვენებებზე მიდის მუშაობა, უნდა დრო გამოაჩენს ეს თერაპია ჯობია თუ არა
ჩვეულებრივ ფოტონურ თერაპიას. დიახ. ყოველ შემთხვევაში დღეს მხოლოდ იმ ინფორმაციას ვაწვდით საზოგადოებას, რაც მოცემულ მომენტში გვაქვს და არ ვამტკიცებთ კატეგორიულად, რომ ეს ნამდვილად ასეა და ერთი წინადადებით თუ მოვასწრებთ სხივური თერაპიის უარყოფითი შედეგები, ანუ ნეგატიური შედეგები, რომელიც აღელვებს ონკოლოგიურ პაციენტთა გარკვეულ ნაწილს. ყველაზე ხშირად ეს არის დამწრობასთან დაკავშირებით გვეკითხებიან სხივური თერაპიის მერე, ეს რამდენად სახიფათოა და რამდენად შესაძლებელია მისი ან თავიდან აცილება, ან უკეთ მართვა. ყველა ესე იგი სხვადასხვა ტიპის დაავადება, სხვადასხვა ტიპის გართულება ახლავს. ძირითადად გართულებებია მწვავე, რომელსაც პაციენტი ასე ვთქვათ განიცდის უშუალო დასხივების დროს ან მცირე დროის შემდეგ ეს მათი უმრავლესობა გაქრება და პაციენტმა მაგალითად შეიძლება საერთოდ არც ვერც იგრძნოს ვერაფერი, ვთქვათ, შემდეგ ასე მომდევნო წლებში. თუმცა შეიძლება გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ, ცვლილებები მისთვის იყოს ცნობილი. მაგალითად, თავკისრის არეს თუ ავიღებთ, შეიძლება იყოს პირის სიმშრალე, რაღაც გარკვეული სახით გამოხატული, ვთქვათ, კლაპის გაძნობა და ასე შემდეგ. უმრავლეს შემთხვევაში სხივური თერაპიის დოზები ისეა შერჩეული, რომ მწვავეს და ქრონიკული, ვთქვათ, გართულებები იყოს მართვადი. და გამოსtildeულ სხივურ თერაპევტს და ონკოლოგს შეუძლია ისე ჩაატაროს ეს თერაპია, რომ პაციენტს მინიმალური დაზიანება მიაყენოს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ზაზა ჩვენთან სტუმრობისთვის. მაყურებელს მე უნდა არა უბრალოდ შევახსენოთ დღეს ვინ იყო ჩვენი სტუმარი, არამედ წინასწარ უთხრა, რომ ჩვენი საუბრების ციკლი თანამედროვე ონკოლოგიის ტენდენციებზე და რაც მთავარია იმ სიახლეებზე, რომელიც ამა თუ იმ მეთოდის გამოყენებასთან ახლავს, წინ ელოდება. რეალურად ჩვენ ამ საუბარს გავაგრძელებთ გარკვეული პერიოდულობით ბატონ ზაზასთან ერთად. ხოლო მე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი გახდათ ჩვენი თანამემამულე დანიიდან, კოპენჰაგენის საუნივერსიტეტო კლინიკის წამყვანი კლინიკური ონკოლოგი და სხივური თერაპევტი ბატონი ზაზა უჯმაჯურიძე. ჩვენ ერთმანეთს ხვალდილით შევხვდებით ტრადიციულად. მე აუცილებლად გეტყვით თემას. მართალია, უცნაურად ჟღერს განათლება ჯანმრთელობასთან კავშირში, მაგრამ არის თუ არა განათლება ერთ-ერთი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ ჩვენი ჯანმრთელობა, რას გულისხმობს განათლება და რას ნიშნავს ჩვენი ფიზიკური, მენტალური, სოციალური კეთილდღეობა. ნახვამდის დღესდღეობას გისურვებთ.